Sujetze Cecile Takaishvili-s legenda kartul kinosa da teatris istoriashi, romats bebis ganumeurebeli sakhe mkhold ertan or filmshi ki ar shekna. Aramet tpili da mzrunveli personazhebis mteli galereya dagvitova. Rotsats ert-ert tsnobil frank kinorejissors mis mier gansakhierebuli Olga Bebia unakhavs, akhtatsebit tsamoudzakhia rom es chemi bebia, romelits akhla provanshi tskhovrobs. Chven sujetshi Cecile Takaishvili-s misi shvili shvilebis rolebis shemsruleblebi ikhseneben filmebidan. Me Bebia, Iliko da Ilarioni, tojinebi itsinian. Cecile Takaishvili-sa da Vaso Godziashvili-s shvilishvils, Nata Godziashvili-s satelevizio intervjuebi ar uqvars, tumtsa chvenma kinomtsodne Zak Mirianashvili-ma maints moakherkha am sujetshi. Și misi datanhmebat, s-a serum și guzli a hom na hot, rogori se neben calboton Cecilies. Am unicalur cadrepsi, Cecilie Takaishvili interviuze misul Moric jurnalist Sastiku Arse Ubneba de Gadahebaze Artanhmeba. Taun da blubit gamurceaum sahiub, sakutar tshovrebaze saubari, aruvarda. Როცა მის კინო პერსონაჟებს უყურებ, ვერც იმას წარმოვიდგენ, რომ გენიალური მსახიობი ახალი როლის დაბადების წინ ამდენს ნერვიულობდა. ჩემი ხელების ჭირი, ჩემო მარგალიტო. ჩემზე ხმებია დარხეული, რომ ძალზე ჭირვეული ვარ, რომ ხშირად ვარც ვამბობ შემოთავაზებულ როლს. Მსახიობის შემოქმედება ძალზე რთულია. Ეს ყოველთვის მაშინებდა მე და ეხლაც მაშინებს. Ამიტომ ნევაც დავხვდები ახალ როლს. Იმიტომ რომ მეშინია ვაი თუ არ გავაკეთო ის, რაც მე მინდა. Ამიტომ ხშირად მიხდება კონფლიქტი რეჟისორთან და ჩემთან. Იწყება უძილო ღამეები. Ანა ეს ჭირვეულობა მე მგონი არა. Რა მინდა და სიკტილი შენ ვაიმელა? Dres roca mati ekranuli bebiis gasakhseneblat me Bebia Iliko da Ilarionis Zurikela da Reziko emzadebian filmidan tojinebi itsinian Cecilia Takaishvili-s gakhseneba mis namdul shvilishvils Nata Godziashvili-s vtkhovat. Es ari msakhiobebis sakhli. 12 წელიწადია მე ამ სახლიდან გადასული ვარ. მართალი გითხრათ, ისე გამიჭირდა ამ სახლიდან გადასვლა, ამ ეზოს მიტოვება და აი პირველად მოვედი ეხლა თქვენი მოწვევით. Მადლობა რომ ორი ადგილი. პიროსა დარბაზოში ცხოვრობდა ეროსი მანჯგალაძე, მედია ჯაფარიძე, რეზო თაბუკაშვილი, ნიშა თუბანიშვილი, რა თქმა უნდა. აი ეს ფანჯრები იყო ჩვენი. აი აქა და აი ამ ფანჯრიდან დილით მე რო სკოლაში მივდიოდი და რო გამოვიდოდი ხოლმე საძირდებლიდან უკვე შეკრება იყო ფანჯარასთან იდგა ეროსი თავისი ცნობილი ტანგოთი მედეა ჯაფარიძე და თუ წინა დღეს რომელიმე თეატრში იყო პრემიერა ან რამე ისეთი ღონისძიება იყო ამის განხილვა საუბარი შენიშნების მიცემა და ჯოდია ეგედიეთი თუ ხალი ხარ სიყვარული კი არა სახლი ვენგრევა საფრთხე წინწლის მერე რაც ქალბატონი შესილი აღარ არის ჩვენთან ერთად აი რომ მოაკაკუნოთ სამ ფანჯარაში და გაგიღოთ თქვენმა ბებია მე ფანჯარაში ეს იქნება ვაიმე რა სვეტყოდი იმდენ რამე სვეტყოდი იმდენი რამე მოხდა ჩემ ცხოვრებაში რაც გარდაიცვალა ჯერ ერთი გავხდი 4 შვილიშვილის ბებია ვცდილობ რომ ვიყო ისეთივე მოსიყვარულე ისეთივე თავდადებული ბებია როგორც თვითონ იყო ბევრი ისეთი მომენტებიც იყო ჩემ ცხოვრებაში მტკივნეული ყველაფერს გაუზიარებდი და ნეტავ იმ დროს როცა სესილია ცოცხალი იყო და ჩემს გვერდით იყო ეს იყო პირველი ჩვენი შეხვედრა მიუხედავად იმისა, რომ მე კარგად ვიცნობდი ქალბატა სესილიას თეატრიდან. დავდიოდი მის სპექტაკლებზე ძალიან ხშირად და ძალიან მომწონდა როგორც მსახიობი და განსაკუთრებით როგორც პიროვნება. ის განსაკუთრებით გამოირჩეოდა რაღაც გახუს საოცარი ყურადღებით. Კადრში როცა დააყენებდა ოპერატორი და რაღაცას უმეუბნებოდა, მე რა ცოტა ასე, მე რა ცოტა ისე. ბებიობა თუ შეიძლება ითქვას, ის ამჟღავნებდა გადაღების პერიოდშიც კი. არა, მაქს, მაგრამ იქ გამოდგება. ვთქვათ, ასე უძიერად მიხსენიებ ბავშვის ვოკალურ მონაცემებს. ეს იმდენად განსაკუთრებულია. განსაკუთრებული თვისება ადამიანის
და ყველაფერი ეჩანდა მის მსახიობურ ოსტატობაში. ხო, ზარმაზარი ოსტატი იყო. საერთაშორისო სადაც არ თამაშობდა კალბატონი სესილია, ნებისმიერი შვილიშვილი, ვინც იყო ეს ბები ელიკო ილარიონში თუ კიდე სხვა ფილმებში, ყოველთვის რაღაც იგზნობა განსაკუთრებული დამოკიდებულება მისი ყველა მის შვილიშვილთან. ნინა რავაკონი ჩამომხმარა. ჩილო, ჩილო. როგორ ბები? ხანდახან ეკავდა ხოლმე ჩემთან და კითხულობდა ამ წამლეს წამალი და მინიშნეს ეს ეს ახალგაზრდა ექიმი ვიყავდი სულ მოხარ თუ დაგინიშნეს თუ დაიღობეთ კიდე ისეთ და მანანაც ვაიღებდა ხოლმეს და მეძახოდა გადარი ჩემი დურაკიშვილი შვილი გაყევიდო რა გინდა გაყოლა შინარ გინდა ზურიგელას უნდა გაყევი ბებია გაყევი სერბიაში მე ყველაზე უფრო მიყვარს ზურიკელას დიპლომირული ეს ატესტატი. ჩემი შვილიშვილი დოქტორი უნდა გამეიყო. მოგუწია და მოლაპარაკობდა. ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი იყო ეს. გაგვაცხოვინდა ენი ჭირიმე. და როგორც დაიწყეს ეს გადაღება რო ტრადიციული მატორ რო დაიძახეს და ეს სესილიას რო შეხედე და დაიწყო თავისი ტექსტი და ეგრევე წამოვიდა ცრემლები. და უკვე ჩემთვის უკვე პრობლემა აღარ იყო, ვინაიდან ცრემლები წამომივიდა. და სესილიას დამსახურება იყო. 12 წელი ვიყავი განუყრელი მეგობრები. მე მაგალითად იმდენად დიდი სიყვარული მქონდა სესილიას, რომ აი არ ვიცი, მე უფრო დიდ პიროვნებად იშვიათად ვინმე მიმაჩნია. მუშაობის პროცესში როგორი იყო? დათა თუთაშხიას რო იღებდნენ, დამიძახა მე, მოდიოდი რა ჩემთან გადმოდი საქმე მაქვსო და გადავედი და რას ხედა? რაცაცვია იქ თუთაშხიაში ეს ნატასის უსახელო რა დუბლოკასავით რაღაც ეს თავზე წაკრული, ეს რაღაცა ჩიტის კაბა და რაღაცები აჩონჭლი რო აი ესე დამწერე ჩესტი გამიკეთა ეს ჩესტის ნუ მოსალმება ის რაცაც იქ არის გაუგნებული დავჩი უკვე მივხვდი რომ ეს რო თამაშობ. ლუწახვალ ნავაბახში მიპატიებია. რომ მომცემდნენ რაღაც რომ მეტყოდა ჯერ არ წახვიდე რეპეტიციაზე, ჯერ შემოდი შემდეგ. მომცემდა რამდენიმე შე ისე კარგად მახსოვს რამოდენიმე რეპეტიცია, აი რომ მივედი წინა დღეს რომ გავიარე რეპეტიცია ჩაულებდი და მე სესილიას მე ამ შენიშვნის მე რომ მივედი მედიკო კუჭიხიძე მე დღეს არა ჩაულებრივად ითამაშე. მე უკვე მივხვდი რატო? იმიტომ რომ სესილიამ ისეთი რამე მითხრა, რომ ის გავითვალისწინე და ის გავაკეთე რაც მითხრა. აი ეს არის ყაისტარი ნაქსოვი, არაჩვეულებრივი შარფი ეს, რომელიც არის ჩემი სესილიას დაჩუქა. და ეს რა არის, რომ მომენატრება მე სესილია? ამას ავიღებ ხოლმე და თითქოს სუნიც აქვს იცით სესილიას და ჩავიხუტებ ხოლმე ამას და ყველას ვეუბნები მე მაქვს არაჩვეულებრივი საჩუქარი ჩემი დედა სესილიას. გავხდი 4 შვილიშვილის ბებია და სულ ვფიქრობ და მოცნებობ, მუთუ ვასოგოძიაშვილის და სესილია თაყაიშვილის გენი რომელიმეში არ გამომჟღავნდება. ლეგენდარული მსახიობის გარდაცვალებიდან 40 წლის შემდეგაც საკმარისია ერთ კადრს მაინც მოკრა თვალი მისი მონაწილეობით, რომ ყველა ის ემოცია პირვანდელი სახით ცოცხლდება, რომელთა მუშაობაზეც მსახიობმა თეთრად არაერთი ღამე გაატენა.